მე მინდა დღევანდელი დღესაგრებულოს შემოჯამო ჩატარდა თბილისი საგრებულოს ადამიანთა უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის ხდომა სხვა კომისიებთან ერთად, რომელმაც განიხილა დიდი ლილოს ტერიტორიაზე დარჩენების პოლიგონის პრობლემატიკის გადაწყვეტის გადაჭრის საკითხი. საგრებულო მიიღო განკარგულება, სპეციალური განკარგულება, რომლის მიხედვითაც მერიას მიემართა დიდი ლილოს დარჩენების პოლიგონის არსებული ვითარების ნორმალიზაციის, შემდგომისი კონსერვაციისა და ახალი ალტერნატიული პროექტის შესახებ წინადადებათა პაკეტის წარმოდგენა როგორია 10 ნოემბრისა. დღეს ჩვენ მოვისმინეთ მერის მიერ წარმოდგენილი სწორედ წინადადებათა პაკეტი, რომლის მიხედვითაც 28 მილიონი გამოიყოფა, უნდა გამოიყოს ადგილობრივ ბიუჯეტში, რათა მოხდეს იმ გონიზებების გატარება არსებულ ნაგავსაყრელზე, რომელსაც უნდა შეამციროს ადამიანების ჯანმრთელობაზე და გარემოზე უარყოფითი ზეგავლენა. თუმცა იქვე გამოითქვა მოსაზრება, რომ 28 მილიონი არ იქნება საკმარის, მაგრამ ჩვენ მზად ვართ იმისათვის, რომ ეს საფრთხეები ნაწილობრივ მაინც იყოს თავიდან ნაცილებული, ამისათვის დედაქალაქმა ბუნებრივია ის თანხა უნდა გაიღოს. შემდგომი კონსერვაცია მისი და ახალი ალტერნატიული პროექტთან დაკავშირებით მოხდება გერმანიასა და საქართველოს შორის თანამშრომლობის ხელშეკრულების ფარგლებში. ერთ-ერთი საინვესტიციო ბანკი დაიქირავებს ექსპერტებს, ძალიან ცნობილ ექსპერტებს, რომლებმაც ჩაატარეს კვლევა ქუთაისის ნარჩენების პოლიგონზე და ამას დაჭირდება რამდენიმე თვე. თუმცა რამდენიმე კვირა მანამდე, სანამ ეს შეთანხმება გაფორმდება და ამ შეთანხმება აუცილებლად იქნება მიღწეული. ერთი რამდენიმე თვის განმავლობაში ჩატარდება ძალიან მნიშვნელოვანი კვლევები, ვინაიდან ერთი ტერიტორიის დახურვა, ნარჩენების პოლიგონის და ახლის გახსნა პრობლემას არ ხსნის პირიქით, იქ თუ კი არ განხორციელდა მნიშვნელოვანი ღონისძიებები არსებულ ნაგავსაყრელთან დაკავშირებით, ის იქნება ძალიან საშიში ფაქტობრივად. ითქვა, ასე გამოითქვა, ის ხატონად დავარქვა თუ პირდაპირ ასე იყო, გარკვე ბომბის ტოლფასიც კი. ამიტომ სწორი დასკვნის საფუძველზე, სწორი ანალიზის საფუძველზე მისი უნდა მოხდეს მისი კონსერვაცია 20-25 წლის განმავლობაში, მისი შენახვა, რა ჯდება ძალიან დიდი თანხები ბუნებრივია. მაგრამ ამავე დროს ქალაქმა უნდა იზრუნოს ახალი ტერიტორიის გამოყოფაზე, ეს იქნება ნაგაგადამუშავებელი ქარხანული სხვა ტიპის დაწესებულება, მოწყობა, რომელიც იქნება შესაბამისობაში ყველა ნორმებთან. თვითონ ეს ტერიტორია უნდა აკმაყოფილებდეს ყველა ნორმებს, ყველა პირობებს. ამის თაობაზე ბატონ დავით ნარმანია მიწერა წერილი ეკონომიკის მინის ბატონ გიორგი კვირიკაშვილს და ჩამოთვლილია ის კრიტერიუმები ტერიტორიის მოძიებასთან დაკავშირებით დახმარების აღმოჩენის თვალსაზრისით და ჩამოთვლილია ყველა ის კრიტერიუმი, რომელსაც უნდა აკმაყოფილდეს ის ტერიტორია, სადაც ეს ობიექტი უნდა განთავსდეს. ეს არის ჩვენ დედაქალაქისთვის უმნიშვნელოვანესი პრობლემა დღეს, ნომერი პირველი პრობლემა გახლავთ ეს და ვფიქრობ, რომ ადეკვატური ნაბიჯი გადაიდგმა, როგორც გადაიდგა უკვე როგორც საკრებულოს ხრიდან, ისე მერის მისამართით. მეორე თემად გახლავთ მიუსაფარ ადამიანთა თავშესაფრის მოწყობა და ისევ დიდი რილოს ტერიტორიაზე. ბუნებრივი აქ აი ამ პროცესმა მოსახლეობასთან მოსახლეობისგან წარმოიშვა უკმაყოფილების ზრდა, ჰქონდა ადგილი და ისინი თვლიან ამ შემთხვევაში თავს გარკვეულწილად დაჩაგრულად, რომ ჯერ ერთი პრობლემა არ გადაწყვეტილა, ახლა მეორე მათ არ ქონდათ სწორი ინფორმაცია, რა ტიპის თავშესაფარი შეიძლება განთავსებულიყო ამ ტერიტორიაზე. თუმცა ძალიან სერიოზული ინფორმაცია მივიღეთ მერის მხრიდან. დღეს მერიაში შეიქმნა აქამდე ეს პრობლემის მოგვარება იყო ცენტრალური ხელისუფლების, ანუ საქართველოს მთავრობის დონეზე, რამდენიმე სამინისტრო იყო ჩართული და შესაბამისი კომისიაც არსებობდა. დღეს უკვე დღევანდელი დღით ეს ამ პრობლემის მოგვარება და კანონით ამას გვავალდებულებს უკვე, რომ კანონის თვითმმართველობის შესახებ კოდექსში ჩაწერილია, რომ ასეთი ტიპის თავშესაფრები თვითმმართველობის საზრუნავია. შეიქმნა კომისია მერიაში, ხელმძღვანელობს ბატონი ალუდა გოგლიჩიძე ამ თემის მოსაგვარებლად. მაგრამ საკითხი, რომ მოხდეთ დიდი ლილოს ტერიტორიაზე ამ შენობის გაისა განთავსება უკვე გადაწყვეტილია 250 ბენეფიციარისათვის და მისთვის გამოყოფილია 2 მილიონ ნახევარი ლარი მშენებლობისათვის. და როგორც გაირკვა, შემდეგ 1 მილიონ ნახევარი ლარი ყოველწლიურად საჭირო
საპირო იქნება მისი შენახვისათვის, ანუ ბენეფიციარების მომსახურებისათვის. და ეს მომსახურება სტანდარტების მიხედვით არ იქნება ძალიან კარგი, იქნება ადეკვატური, იქნება როგორ სამას მოითხოვს, როგორ გამოცდილი ქვეყნების მაგალითზე, მაგალითების მიხედვით ჩვენ მოვისმინეთ, შესაბამისობაში მოყვანილი საერთაშორისო სტანდარტებთან, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ტერიტორია ჩერჩა იმ მიზნით, რომ უნდა იყოს გარკვეულწილად მოცილებული გარკვეულ ობიექტებს, წარმოებებს, ადმინისტრაციულ ცენტრებს და ასე შემდეგ, მაგრამ ამასთან დაკავშირებით მაგ შემი კრიტიკული მოსაზრება და ეს მოსახლეობამაც ისინი იღებდნენ ამ შეხვედრაში მონაწილეობას და დაადასტურეს, რომ იმ ტერიტორიაზე, სადაც არის ნაგავსაყრელის პრობლემა და ადამიანები უჩივენ ჯანმრთელობის გაუარესებას, რამდენად სწორია იქ ახალი თავშესაფრის მოწყობა და ადამიანების გადაყვანა, ჩასახლება და ასე შემდეგ, თუნდაც ღამით რა მნიშვნელობა აქვს ამას, ეს იქნება ღამის უთხის თავშესაფარი, ბუნებრივი იქ უნდა იმოძრაონ ადამიანებმა, ანუ იზრდება კიდევ რა გარკვეულწილად რისკ ფაქტორი. ამდენად ფიქრობ, რომ შესაძლებელია კიდევ რომ გადაიხედოს ამ ნაწილში, ტერიტორიის ნაწილში, სადაც შეიძლება ეს მოთავსდეს, განთავსდეს ახალი შენობა თავშესაფრისათვის და თავად თავშესაფარი, თავად მისი შინაარსობრივი დატვირთვა და სერვისი მომსახურების არის ნამდვილად კარგი, სწორი. მე გამოვთქვი მოსაზრება, რომ ფსიქოლოგიც კი საჭირო აქვს სამინისტრო მომსახურებასთან ერთად, რომ ექნებათ ცხელისაკვები, ექნებათ საშუალება, რომ დაიბანონ ამ ადამიანებმა, მიიღონ შხაპი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სხვა შენიშვნებით შეიძლება და სხვა კითხვებით შეიძლება გაჩნდეს, როდესაც სრულ პრეზენტაციას მივიღებ და სრულ პრეზენტაციისთვის გარკვეული ვადა აქვთ მერიას, რომ ბოლომდე გავიაზრო თავიდან ბოლომდე, რასთან გვექნება საქმე, იმიტომ რომ თანხები არ არის მცირე და ამ თანხმებით და ეს ამ როდესაც საკითხს წყვიტავთ, ისე უნდა გადავწყვიტოთ, რომ ნაკლები უკუ რეაქციები მოყვეს ამას, ნაკლები უარყოფითი მოვლენები. ბევრი საფრთხეებია ეს გათვალისწინებული, დაცვის თვალსაზრისით მოსახლეობასთან ხომ არ იქნება იყო ასეთი მოსაზრებაც გამოთქმული. თავი არის, რომ ამ ადამიანებს ექნებათ მართლა ნორმალური მომსახურება. ეს ადამიანები ქუჩაში და კარვებში კი არ გაათევე ღამეს, არამედ იქნება ცივილური მომსახურება. რა თქმა უნდა, საშიშროება იმის, რომ ამით მოიხიბლოს გარკვეულწილად ეს ადამიანები, ვისაც შეიძლება ქუჩაში ყოფნის პრობლემა არ უდგას, მაგრამ სხვა ძალიან მძიმე ვითარებები აქვს ზოგადად და მათაც განაცხადონ, რომ ისარგებლონ ამ მომსახურებით, ეს ნამდვილად ველოდები, რომ შეიძლება ასე მოხდეს. გარდა ამისა, იქნება ტრანსპორტი, იყო საუბარი, ლაპარაკი, რომ ძალიან შორს მანძილზეა ეს დიდი ლილოს ტერიტორიაზე და ნაგავსაყრელთან ახლოს. და იქნება დამატებითი ავტობუსი გამოყოფილი, რომელიც მეტრო ისნიდან კონკრეტულად იმ ობიექტამდე, თავშესაფრამდე იმოძრავებს გარკვეულ საათებში, ანუ საღამო საათებში, შემდეგ დილის საათებში და ასე შემდეგ. ეს ერთადერთი, რაც ჩვენ უკმაყოფილებას იწვევს, კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, რომ იქ სადაც იმ ტერიტორიაზე, სადაც არსებობს ნაგავსაყრელისგან გამომდინარე ჰაერის დაბინძურების პრობლემა, ასეთ ტიპის თავშესაფარი დაწესებულება არ უნდა მოწყობილიყო. მე მინდა თქვენი ყურადღება გამომახვილო ერთ თემასთან დაკავშირებითაც. ეს არის ზოგადად საკადრო პოლიტიკა და მიდგომა ქართული ოცნების მხრიდან თვითმართველობებში, კერძოდ მხედველობაში მაქვს მუნიციპალიტეტებში. მე წარმოვადგენ ერთ-ერთ მუნიციპალიტურ ოლქს, ვარ მაჟორიტარი დეპუტატი, ლილო ორხევი აეროპორტის შემოერთებული ტერიტორიები. ერთ-ერთ ლილოს მუნიციპალიტეტში დიდი ხანია დგას საკითხი და წყდება საკითხი, რომ ადამიანი აპირებს თავის ნებით წასვლას, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი, ნება მიგოძეთ გვარები არ დავასახელო, და ჩვენ ასე ვსვავთ საკითხს, რომ მე პირადად, რომ მაშინ როდესაც საკრებულო ითახმებს მთავრობის შემადგენლობას, მერის მოადგილებიდან სამსახურის უფროსების და გამგებლების ჩათვლით, ითახმებს ამ კანდიდატურებს და ეს კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, უბრალოდ ეს მუშაობის ეფექტისათვის და შედეგზე ორიენტირებული საქმიანობისათვის სასურველი იქნებოდა, რომ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელის, რომელსაც უშუალოდ აქვს მოსახლეობასთან შეხება, მისი კანდიდატურაც ასე თუ ისე შეთანხმებული ყოფილიყო. რა თქმა უნდა, კანონმდებლობა კიდევ ერთხელ არ გვავალდებულებს ამას, მაგრამ სასურველი, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ერთობლივად მოსახლეობა ელოდება ამდენი თვის განმავლობაში მუნიციპალიტეტის საქმიანობის იმდაგურად აწყობას, ჩვენ რა რიტმიც ჰქონდა არჩევნების წინ და როგორ გვინდა, რომ ჩვენ მოსახლეობასთან ვიურთიერთოთ. დღეს
ის ვითარება შექმნილი, რომ ეს ხალხი ყველა იღებს ხელფას, მოსახლეობა ძალიან ნაკლება, თუ არა ამხანაგობის პრობლემა, თითქმის არ ეკონტაქტება და მაჟორიტარის ოფისები არის მუნიციპალიტეტის ფუნქციის შემსრულებელი. ბუნებრივია ასეთ ვითარებაში, მე ქართულ ოცნებას ურჩევდი ჩვენ კოალიციის ფარგლებში, კოალიციის პარტიებისათვისაც და მაჟორიტარი დეპუტატებისთვისაც გაეწიათ მეტი ანგარიში, როდესაც საქმე მიდგება ისეთი ვაკანსიების და ისეთ საკითხების გადაწყვეტასთან, როგორიც არის თვითმმართველობაში, კონკრეტულად მუნიციპალიტეტებში ადამიანთა დასაქმება.